ჩემი საკუთარი თავდაპირველია. ჩემი შვილი სამყაროს გარშე სხვა ადამიანი ვიქნება. მე მირიანის დედა. ჩემი შვილი ყოველთვის გრძნობს თუ როგორ განწყობაზე. მე ნიკას მამა ვარ. დაინახე რა უნდა შენ შვილს ლევანჩოს და ბარბარეს ალექსანდრეს და მიხმარე ბიზნეს მიღწევაში. მე გაბრიელის მამა ვარ. მომარა ბარბარე ვიქნებოდი ისეთი როგორც ვიყავი. სრულიად ჩვეულებრივი ადამიანი, სტანდარტული, როგორც ალბათ 99% საზოგადოების. ბაბიკომ შეცვალა ის, რომ ყველაფერი დავინახე. აი აბსოლუტურად ყველაფერი დავინახე. ჩემთვის უკვე უცხო აღარაფერი აღარ არის. თუ კი რაღაცები მაშინებდა ცხოვრებაში, დღეს ეს ეტაპები მძიმედ მარტივია ჩემთვის. შეიძლება გამეცინოს კიდეც, იმდენ რაღაცა უაზრობაზე მიტირია და იმდენ რაღაცა უაზრობაზე მიდარდია. მშობლებსაც ამას ვეტყვი, ვისაც დღეს ყავ პატარები, ნუიდარდებენ ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ეს დარდი და ტკივილი თქვენ შვილებს აკლდება, თქვენ გააკლდებათ, ჯანმრთელობას აკლდება და დღეს მე უფრო მეტად მოტივირებული ვარ, რომ უფრო ახალგაზრდა ვიყო, ვიდრე ვარ, უფრო ჯანმრთელი ვიყო, ვიდრე ვიყავი, იმიტომ რომ მთელი ჩემი სიცოცხლე უკვე მარტო მე აღარ მეკუთვნის, ეკუთვნის ბაბიკოსაც და ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, რომ ბაბიკოსთან ძალიან დიდ ხანს ვიყო, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს ნამდვილად ვჭირდებით. ჩემი ბაბიკო არის ამ ეტაპზე 9 წლის, არის დაუნის სინდრომით და ჩემთვის ეს სინდრომი არის რაღაც სიყვარული სინდრომი, მართლა არ მიყვარს ხოლმე. თუნდაც ეს პოზიტიური რაღაც დისკრიმინაციული რაღაც გამონათქვამი ძალიან არ მომწონს, მაგრამ არის სიყვარულის და რა გავაკეთო, აი ძალიან დიდი სიყვარულია ჩემთვის ბაბიკო თავისი დაუნის სინდრომით. ყველა მშობელმა ჩვენ ერთი ეტაპი გამოვიარეთ, იმიტომ რომ პირველი რაც გეუფლება, როდესაც იგებ შენი შვილის დიაგნოზს, ხვალინდელი დღის შიში დგება შენს წინაშე. აი დღევანდელი უკვე არის, ხედავ ხელშესახებია შენი შვილი, მაგრამ არ იცი ხვალ რა იქნება. ეს იყო ყველაზე ურთულესი გამოწვევა ჩემთვის, მაგრამ სულ ვამბობ ამას, რომ მე არ მქონია იმის ფუფუნება, რომ დამჟარიყავი და მთელი წელი მეტირა, ან მე ნერვიულა, ან რაღაც ისტერიკები მქონოდა ამის ფონზე, რომ აეშველება ჩემ შვილს. არა, არ მქონია. არ დავემორჩილე თითქოს დიაგნოზს და მე მგონია, რომ ეს ძალიან კარგი იყო, რომ არ დავემორჩილე, იმიტომაც ძალიან დიდ შედეგებს გავედი. აი, ვიბრძოდი პირველი დღიდანვე. და თქმა უნდა, ეს ძალიან რთული გზაა, ჩვენი გზა, რომელსაც ქვია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის მშობლობა. და მე ამაში გულისხმობ არა მხოლოდ დედას, არამედ მამის როლსაც, იმიტომ რომ როარა მამა, მე ვერანაირად ვერ შევძლებდი ბაბიკოს ამ დონემდე განვითარებას, იმიტომ რომ მან შეგვიწყო ხელი იმაში, რომ მე ბარბარესთან ყოფილიყავი 24 საათის განმავლობაში. და ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემი შვილის განვითარებაში. მუდმივად არის ხოლმე შეკითხვები, რატომ ვითარდება ერთი მეტად, მეორე ნაკლებად. მე მაინც ამას ვუკავშირებ იმას, რომ როდესაც ბავშვი ბადება შეზღუდული შესაძლებლობებით, მე მგონია, რომ მასთან დედა უნდა იყოს მუდმივ კომუნიკაციაში და დედამ უნდა დაუთმოს მთელი თავისი 24 საათი შვილს. იმიტომ რომ ბაბიკოსთან ჩვენ და ჯდომაც კი ვისწავლეთ, გადაადგილება ვისწავლეთ. რთულია ეს ყველაფერი, მე არ მინდა რომ ეს ძალიან ლამაზ ფერებში დავხატო, მაგრამ ერთ მშვენიერ დღეს ეს ყველაფერი იღებს ძალიან კარგ შედეგს. განსაკუთრებულად უყვარს წიგნები და აი მუდმივი პროცესი არის კითხვა, წერა, სკოლა, მეგობრები. სულ ჩართული ვარ ამაში, ასე ვთქვათ, ამიტომაც მთელი ჩემი პროფესიული კარიერა შეიძლება ბაბიკო და მთლიანად გადავერთე ამ სკოლის პროცესზე. მე მაინც ბედნიერი ვარ და ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, რომ ბაბიკო არის ასეთი აქტიური და ყველაფერი კარგადაა ამ ეტაპისთვის და მე ეს მიხარია. ღირდა ყველაფერი, თუნდაც ის ჩემი პირადის უკან გადასვლა, ყველაფერი ღირს, იმით რომ მე ვხარისობ, მიხარია, ბედნიერი ვარ დღეს ჩემი შვილის წარმატებით.